ვაგრძელებთ უძრავი ქონების დათვალიერებას ოლიმპის მთების რეგიონში. ეხლა რა არის აქ უნიკალური? ერთი მხრივ ხედავთ მთებს, აი ოლიმპის მთები აქ. და რო შემოვტრიალდე, დაინახავთ ზღვას. ეს არის უნიკალური განლაგება უძრავი ქონების. ჩვენ საქართველოში გვაქვს ასეთი ადგილები აჭარაში, აფხაზეთში, ბევრი ასეთი ადგილი გვაქვს. მოვედით ერთ-ერთ უძრავი ქონების ოფისში. ეს ახალგაზრდა ადამიანი არის დეველოპერი, რომელიც აშენებს აქ. აი ეს ერთ-ერთი მათი პროექტი. And what's the going price per square meter about? 2050. 2050. And is it completely finished Complete or all. finished? 35 square meters, studio ready to rent for vacation property. Με parking ασανσέρ. Parking, elevator, All everything. included? 88,000. Thousand. თეთრი კარკასი და შავი კარკასი და მწვანე კარკასი და ძალიან ბევრი კარკასის ნაირსახეობა რომ მოვიგონეთ. თვით დეველოპერი გვათვალიერებინებს მის მიერ აშენებულ აპარტამენტებს. ეს აპარტამენტი რუმინელებმა შეიძინეს, მეორე სერბებმა. შემოდიხართ, როგორც იტყვიან, living room-ში გაერთიანებულია სამზარეულოსთან. აქ ყველაფერი დამთავრებულია, ანუ ფაქტიურად შეგიძლიათ შემოხვიდეთ და იცხოვროთ, ისე არაა როგორც საქართველოში. ადამიანს შეუძლია შემოვიდეს იცხოვროს ყისიერად. ნუ აქ მაცივარი დაედგება, მიხვდით ალბათ რატომ არის მართული გამოჭიმული. ორი საძინებელი ოთახია. დამათმობელი აგრეგატი. შხაპი და სველი წერტილი, მეორე საძინებელი ოთახი და ეს არის სააგარაკო უძრავი ქონება. მეტი წილი აქ ყიდულობენ ბერძნები, რუმინელები, სერბები, პოლონელები და ასე შემდეგ. აი ყველაფერი მზად არის იმისათვის, რომ იცხოვროთ. ეს არის 51 კვადრატული მეტრი 135,000-ად. არავითარი თვიური გადასახადები არ არის. So 51 square feet for 135. Yes. I've seen quite a few here. This is the one that I like because it's very logical layout. Really nice. Yes. Very good quality. Yeah. Thank you. ზღვამდე შეგიძლიათ ფეხით ჩაისაირნოთ. აქ იქნება 38 აპარტამენტი. აი აქ აშენდება. ახლა უკან ღრუბლები ეფარება, არ ჩანს ოლიმპის მთები, მაგრამ მეორე მხარეს არის ზღვა. ანუ გზაზე გადახვალთ, ჩახვალთ იქ ქვემოთ და ზღვა არის უკვე. ასე რომ ლოკაციის მხრივ საკმაოდ მიმზიდველი ლოკაცია არის. ნებისმიერი სართულიდან იქნება ხედი, საიდანაც დაინახავთ მთებს და ზღვას. ანუ ეს ძალიან მიმზიდველი მომენტია. ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი მიწის ნაკვეთი. ოლიმპის მთები და ზღვის ხედები. აქ არის გარკვეული შეზღუდვა, არ შეიძლება აქ ორსართულიანი სახლის აშენება, რამე თუ ოლიმპუს მთებთან ძალიან ახლოს არის და ქალაქი მოითხოვს, რომ სახლები იყოს ერთსართულიანი, მაგრამ ხედი მაინც რჩება. ეს მიწა არის გასაყიდად. აქ შეიძლება ამ მიწის შეძენა და მერე ნაწილებად დაყოფა და რამოდენიმე სახლის აშენება. ასე მუშაობს ლოკაციის პრინციპი.